იცი რა მომიყევი კიდე? პირსახოცი როგორ იყიდე? პირსახოცი. ხო, მე ვიყიდეო რომ მითხარი. ფული. რა ფული? ფული ვიყიდე. რამდენი გადაიხადე მაგ პირსახოცში? 2 ლარი. 2 ლარი? საბანი ვიყიდე. საბანიც იყიდე. და ფული საიდან გქონდა? სამსახურიდან. და სამსახურში სად მუშაობდი? კაბა ვიყიდე და პირსახოცი. კაბა? კაბა ვის უყიდე? სალოს და თეას. სალოს და თეას? კი. თეა ვინ არის? თეა? თეა თუ? ჩემი შვილი. აა, შვილი გყავს შენ? კი. სალო და ლიზას ალბათ. სალო და ლიზას უყიდე. აა. ლიზას კაბა უყიდე. სალოს კაბა უყიდე. კიდე რა უყიდე? კიდე? მოიცა, შენ ამდენს მუშაობ, რომ ამდენ ფულს გიხდიან? კი. დედა. და მძივები ვიყიდე. აი, კინაღამ გადმოეპერტყე კიდე მძივები ვიყიდე. გოგოებისთვის? კი. უიმე.